მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ დღევანდელ გადაცემაში წარმოდგენილი არის დედაჩემის ეთერ ჭელიძის სიმღერა. მე როგორც მახსოვს, ეს მოხდა ჩემ ბავშვობაში, დაიწერა ეს სიმღერა ერთობლივად ბატონ ირაკლი აბაშიძის ლექსზე. და როგორც ვიცი, დედაჩემმა ეს სიმღერა მიუძღვნა ბატონ რევაზ ლაღიძის ხსოვნას. პირველი შემსრულებლები იყვნენ ბატონი მერაბი, ივიკო საყვარელიძე, ჯემალ სუხიშვილი, ჩვენი ქალაქური ტრიო მაშინდელი ეგრეთ წოდებული და დედაჩემი. შემდეგ უკვე ამ სიმღერამ მიიღო კიდევაც ასეთი სტატუსი, საუკუნის სიმღერა და რა თქმა უნდა, ბევრი შემსრულებელი ყავდა.